ფოთი, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი წერტილია ამ გზაზე, იმიტომ რომ ეს არის ქალაქი, სადაც რიონი უერთდება შავ ზღვას, სადაც სამი ქართული კუთხე ერთმანეთს, ასე ვთქვათ, უერთდება, ეს არის გურია, სამეგრელო და იმერეთი და სადაც საქართველოს კარიბჭეა ევროპაში, სადაც საქართველო და ევროპაც ერთმანეთს უერთდება. ქალაქი, რომელიც ამ ქვეყნის სტრატეგიული კვანძი უნდა იყოს, ისე როგორც ყველა სხვა მუნიციპალიტეტი, სოციალური თუ ეკონომიკური პრობლემებით ცხოვრობს. მიზეზი აქაც კლანური მართლობა და შემოსავლის ყველა წყაროს მაღალჩინოსნებისთვის გადანაწილება, რაც ოცნების ხელისუფლების ხელწერაა. მე მგონია, რომ ეს ქალაქი უსამართლოდ დავიწყებული, დიდი ხნის განმავლობაში კლანების საჯიჯგნად მიტოვებული, გასაცოცხლებელია, ასაშენებელია, გასაფართოებელია და მნიშვნელოვნად ასაწევია მისი როლი მთელი საქართველოს მასშტაბით და ასევე საერთაშორისო თვალსაზრისით. ფოთი იმსახურებს და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, საჭიროებს ცვლილებას და კოალიცია ცვლილებისთვის 4 ნომერი ყველაფერს გააკეთებს, იმისათვის რომ ფოთი იყოს ძალიან მდიდარი ქალაქი. არ შეიძლება ფოთში ვინმე ერთ ადამიანს მაინც უჭირდეს თავისი შესაძლებლობების გათვალისწინებით. ამიტომ ფოთში ნომერი 4 კოალიცია ცვლილებისთვის იბრძოლებს გამარჯვებისთვის. აქ მოსახლეობა გაჭიროებაზე და იმ პრობლემებზე საუბრობს, რომელიც წლებია დგას და გადაუჭრალი რჩება. მათ შორის უმაღლესი სასწავლებლის არარსებობა, რაც ქალაქს ახალ გაზრდებისგან ცვლის. სტუდენტები, რომლებიც ამ ქალაქში კოალიცია ცვლილებების ოფისის გახსნაზე მოვიდნენ, მიიჩნევენ, რომ ახლა დროა ამ ქვეყნის და ქალაქის ბედიც შეიცვალოს. უნივერსიტეტები არ გვაქვს და ბავშვებს გვიწევს, რომ თბილისში წავიდეს სასწავლებლად. თბილისში კიდე თალკე გადასვლა თალკე პრობლემაა, რადგან ვინის აფასური, თან სტუდენტები როარ და მუშაობა გვიწევს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფინანსური მხრიდანაც გამომდინარე ძალიან დიდი პრობლემაა. ყველა ცდილობს, რომ წავიდეს აქედან სხვადასხვა ქალაქებში, რადგან არც დღე, არც საღამოს ვერანაირად ვერ ცდილობს ახალგაზრდები, რომ დრო გაიყვანოს და გაერთოს. იმიტომ არის მნიშვნელოვანი ევროკავშირში რომ შევიდეთ, რომ უფრო თავისუფლები ვიყოთ, უფრო მეტი განვითარება მისცეთ ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქვეყანას და რა შეიძლება მეტი დასაქმებული ადამიანი იყოს, დასაქმებული ახალგაზრდები იყოს და ყველა არ ფიქრობდეს ქვეყნიდან წასვლას. დასაქმების პრობლემა არის, ინფრასტრუქტურული პრობლემები, სოციალური პრობლემები, ელემენტარული ახალგაზრდებს არ აქვს გასართობი ადგილი, საშუალება იმისთვის, რომ განეტვირთონ და განვითარდნენ. უმნიშვნელოვანესია გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, იმიტომ რომ ეს ყოველივე სიკეთე, რაც ჭირდება განვითარებას ქალაქისთვის, მივიღოთ. ცვლილება აუცილებელია, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა შეიცვალოს. ჩემ ქალაქში ძალიან ბევრი პრობლემაა, მაგრამ ყველაფერი დაეწყობა მაშინ, როცა შეიცვლება ამ ქვეყანაში მთავრობა. აი, მთავრობის შეცვლის შემდეგ ყველაფერი თავის ადგილზე დადგება. ჩვენს ქალაქში ძალიან დიდი პრობლემებია. ასე ორი სიტყვით რო გითხრა შულო, ასე ორი სიტყვაშიც ვეღარ ჩაეტევი, იმდენი გაჭირება. ჩვენს მარტო ჩვენ ქალაქში არის, მთელ საქართველოს უჭირს. ყველაზე მთავარია გადარჩეს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი შვილების მომავალი. აი, ამისთვისა ვართ მოტივირებული. დანარჩენი ახლა ყველაფერი არის განზე და აი ამ ქალაქსაც ეშველება, ამ ქვეყანასაც ეშველება და ყველას ეშველება, როდესაც ნორმალურ გადაწყვეტილებას მიიღებს თითოეული მოქალაქე და მე უბრალოდ მინდა მოქალაქე ყველას მიმართო, რომ ჩემი ერთი ხმა რას იზამ, ზოგჯერ იციან ლაპარაკი შეხვედრის დროს. ერთ ხმას შეუძლია აი ამ ქვეყნის გადარჩენა. ჩათვალეთ, რომ ის ერთი ხმა წყვეტს ამ ქვეყნის ბედს. ამიტომ ნუ დაждდებით სახში. ყოფნა არ ყოფნის საკითხი დღეს საქართველოში გზა გასაყარზე დგას. ან უნდა გადავრჩეთ, ან უნდა გადავიჩეხოთ ხრამში და ხრამში გადაჩეხვას ჩვენი შვილების მომავლის დაცვა ჯობია. ვიდრე კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერები ფოთში ჩავიდოდნენ, სამეგრელოს ერთ-ერთ ტურისტულად ყველაზე მიმზიდველ ქალაქში კიდევ ერთი რეგიონული შტაბი გახსნეს. მარტვილში ხალხი დაუსრულებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და იმ პრობლემებზე საუბრობს, რაც აიძულებთ, რომ ქალაქი და სოფლები დატოვონ. ყველა სურს ევროპა, ვინც აღარ დაზრონებს, ვინც იცის, რომ ევროპა არის კარგი, გვჭირდება ნათელი მომავალი ახალგაზრდებისთვის და არა მარტო ახალგაზრდებისთვის. ბევრად მეტი შეგვიძლია, ვიდრე სხვებს წარმოუდგენიათ და ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ საქართველოს მომავალი და წინ ევროპისკენ. ის გზები რა გზებიც არის დღეს მარტოში არის კატასტროფული, არის მარტვილელების დაცინვა და ნერვებზე თამაში. ორი წელია ეს გზები არის გადათხრილი და არავინ იცოხებს თავს.
გამოიყვანოს ეს ხალხი ამ მდგომარეობიდან, ჩაძირული კორუფციაში და არაპროფესიონალიზმში. 9 აპრილი გავიარეთ, ყველაფერი გავიარეთ, 90-იანებში ვიცით და არ გვინდა ისრო რომ დაბრუნდეს. ისევ რუსის ხახაში აღმოჩნდეთ. გვინდა თავისუფლება, მშვიდობა ჩვენ შვილებსაც უნდა ევროპაში წასვლა. თუ ამათი შვილები დადიან ევროპაში და სწავლობენ, ჩვენ მეპარ დააშავეს. მეც 4 შვილი გავზარდე, შვილიშვილები ვიყავს, შვილთაშვილები ვიყავს და ყველანი კარგად სწავლობს და მეც მინდა ამათი კარგი მომავალი. მარტივში ყველანაირი პრობლემებია, განსხვავებული სამუშაოდან დაწებული, რა ვიცი, საიდან დავიწყო, მე კიდე არ ვიცი, მაგრამ ეს გვინდა ჩვენ შვილებები აუცილებლად საჭიროა. რომ აი ეს ამიათ ტრუას და ერთიან გაერთიანების შეძლეთ ამას რა ვიცი და გამოსულდება ყველაფერი. კიდევ ერთი პრობლემა მარტულში ოცნების წევრებისა და მათთან დაახლოებული პირების ბიზნეს ინტერესებია. ბალტის კანიონში ადგილობრივებს არ უშვებენ. ამ ტურისტულ ადგილზე საქართველოს საქმეთა მართვას რუსეთის ფედერაციაში მამუკა მერკელაძესა და დაცული ტერიტორიების ყოფილ ხელმძღვანელს საკუთარი ინტერესები აქვთ. რაღიური მოსახლეობა არ არის წინააღმდეგ არც ინვესტიციების, არც განვითარების, არც ტურისტების, პირიქით ტურიზმი არის მათი შემოსავლის მნიშვნელოვანი წყარო, მაგრამ ეთხოვენ ერთი კანონის დაცვას და ეთხოვენ მათი კანონური ინტერესების გათვალისწინებას. აქაც ადგილზე არიან პატარ-პატარა ადგილობრივი ოლიგარქები, რომელსაც ხელში უნდა ჩაგდება იმ რაღაცების, რაც ინანდელში ამ მოქალაქეების საკუთრება არის და არ არის მათი საკუთრება და შემდეგ აქედან უნდა ბევრი ფული შეოვნა. ამით აშინებენ დანარჩენ ახალგაზრდებს, რომ მათ აღარ გააგრძელონ პროტესტი და მიიცენ საშუალება, რომ ამათ ბოლომდე გაიფორმონ ეს კანიონი. ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა კოალიცია ცვლილებისთვის ხობშიც, ქალაქში, სადაც სასმელი წყლის, კანალიზაციისა და გზების პრობლემაა. კოალიცია ცვლილებისთვის შტაბის გახსნაზე მისული ახალგაზრდები ამბობენ, რომ ახლა ყველას ვალია პოლიტიკურ პროცესში ჩაერთოს, რადგან ქვეყნის გადარჩენა ერთხმასაც კი შეუძლია. დღესდღეობით საქართველოში ვფიქრობ, რომ რუსეთი გაბატონებულია და წლევანდელი არჩევნები იქნება ალბათ გარდამტეხი, რადგან ევროკავშირთან უნდა დავახლოვდეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ევროკავშირი გვაძლევს საშუალებას უფრო უკეთესი ცხოვრების, უკეთესი განათლების და ვფიქრობ ამ ყველაფრისთვის ხალხის მხარდაჭერა აუცილებელია. მე აქ იმიტომ გავარ და ჩემნაირი ახალგაზრდები იმიტომ იმძვიან, რომ საქართველოს გაერთიანებული იყოს და არა ვიღაცები გვებრძოდნენ და იმის გვეშინოდეს დღეს თუ ხვალ რა მოხდება. ის დრო არის, რომ არავინ არ უნდა გადგეს განზე და ყველა უნდა იყოს პოლიტიკაში, რომ კალმის ერთი მოხაზულობით შეცვალოს თავისი ცხოვრება. ბიუჯეტი არ გადიდებულა 10 წლის შემდეგ. ინფრასტრუქტურული პროექტები იგივე დარჩა. და საჯარო მოხელები ორჯერ არის გაზრდილი და აი ასეთ ვითარებას ხედავთ. საგზაო ინფრასტრუქტურა, რომელიც სოფლიდანაც ვარ, იქ არის სასტიმ მდგომარეობაში. მეუვალი გზებია, რამდენჯერ ტელევიზია, მეოთხე წელია უკვე არიან და ერთი გზობა, ერთი რეისი ხრეში არ დაუკნიათ. არის ერთი ამბავი სასავლი მდგომარეობა. გაზი დააყენეს 2-3 წელია, გაზის გაყვანილობა ჯერჯერობით არა. წყლისგან წყალის გაყვანილობა, სათავე ნაგებობა, ყველაფერი არის, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ კეთება. ძალიან ცუდი მდგომარეობა სოფელში განსაკუთრებით ახლა ამ პერიოდში. ხობში და არა მარტო ხობში, მთელ საქართველოში უმძიმეს პირობებში უწევს მოსახლეობას ცხოვრება, არსებობა და აქედან გამომდინარე ხელისუფლება უნდა შეიცვალოს, ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ მე და ჩემი გუნდი, ხობელები, ახლები. ყველაზე მტკივნეული თემა არის რუსული კანონის მიღება. ჩვენ არ გავრუსდებით, არ დავბრუნდებით უკან, არავითარ შემთხვევაში ჩვენი გზა არის ევროპისკენ, დასავლეთისკენ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაქსიმალურს გააკეთებთ ხობის ახალი გუნდი. მაშინ როცა ოცნების მაღალჩინოსნები უცვლელად იმეორებენ, რომ ამ ქვეყანაში დემოკრატია და ხალხს არ ყოფენ, რეგიონებში ცვლილების საჭიროებაზე ყველა ასაკის ადამიანი ღიად საუბრობს. ცვლილება რომ საჭიროა, ეს ყველას ესმის. განსაკუთრებით როცა ამ ქვეყნის მთავარი არჩევანი დასავლეთთან ინტეგრაცია შეწყვეტის პირასაა. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ არის უამრავი ადამიანი, მათ შორის ამ წუთში ხობში, დილით მარტვილში, მე ფოთში ვიქნებით, ზუგდიდში, ჩხოროწყოში, ყველგან არის მოთხოვნილება. ხალხში არის მოთხოვნილება ბრძოლის, ცვლილების და არჩევნებისთვის ხალხი ირაზმება, იმიტომ რომ საკუთარ ხელში აიღონ გადაწყვეტილების მიღება, რომ ეს ქვეყანა იყოს ევროპის ნაწილი და არა რაღაცა ჩამორჩენილი და მუდმივად რაღაცა ნეგატივში ჩამქრალი ქვეყანა. ივანიშვილი არის დამარცხებული და სახელმწიფო არის გამარჯვებული. აი ეს სურს ხობელებს, ყველა ფიქრობს, ყველა მოსწონს, ოდესაც საუბრობთ მომავალზე, ნამდვილად, მაგრამ ჩნდება კითხვა.
აქ და ახლა რასაკეთებ ჩვილო? აი აქ როგორ ამარცხებ ივანიშვილს და ჩვენი პასუხია უმაღლესი აქტივობით და გამოცხადებით საარჩევნო ბრუნებთან. ამ ხალხს უნდა გაუმართოთ იმედები, გამოავლინოთ გამარჯვების მუხტი და დარწმუნებული ვარ ხალხი გამოკვდა. დაიცალა ქალაქები, ახალგაზრდები აღარ არიან, სოციალური პრობლემები და დიახ, დროა უკვე ცვლილებებს. კოალიცია ცვლილებისთვის სამეგრელოში რეგიონულ ოფისებს ხვალაც გახსნის და როგორც ამბობენ, ეს კამპანიის მხოლოდ დასაწყისია და შემდეგ უკვე ხალხს მუნიციპალიტეტის სოფლებშიც შეხვდებიან.